აი პეცაზე და გარდმოადგა მეტად დიდი კარავანი, კაცები და სახედრები ვატარ იყო შაოსანი, გარეშემო მოეკვეცეს უკანამო დალალანი და მეფე ჯგანებს მოაცხიფთო, ჩვენ დავღოვნოთ ახანი. მოაცნეს იგი ვატარნი და მათი უხუცესია, უბძანა მირღვად შავითა რატანი შეგიგლესია, მათ მოახშენეს ით მოვალთ მონასრე და ნაცეშია და ინდოეთს რიტმოსრულთა გვივლია გზა უგდრესია. გაეხარნეს მათ ვაჭართა ინდოეთით მომავლობა, მაგრა თავი უმეც არ ვეს არა მისცეს ხოლა გზნობა, უცხოურად ეუბნების მათ ვერ აქმეს მათი ცნობა და არ ესმოდა ინდოური არაბულად ყვეს უგნობა. უბრძანეს გვითხრათ ვარ ჯარნო ამბავი ინდოეთისა, მათ კადრეს ეცით მოსრულა ინდოეთს ეშხვაზე ცისა, დიდსა და ცურ საგველასაც რემლისთვის გავს სიძვეთისა და მასში გამბოქსა ბრიძეც საცნობა აქვს ვითა შეთისა. მათვე მათ ამბავსა უამბობს არის ლიანი, პარსა და მეფე ინდოთა იყო ხელმწიფესვიანი, მას ეს ვაკალი მნათობი მზისაცა უფრო მზიანი და გბილ მარგალიტი თანალვაღაც უბადახშ ხორანთმიანი. მათ კალსა და ამირბარსა ერთმანერთი შეუყვარდა, ამირბარმან სიძე მოქლა ხმა მეფესა დაუვარდა, იგი ქალი პატარა იმამიდასა გაეზარდა და ბუქთა მისგან მონაქროლთა ინდოეთი გარდაქარდა. მამიდა იკაჯი იყო გძეულობა იცის ქაღრან, ით შემართა საშინელი მზეხმელეთსა დაუკარგა, ვიცა მოკვდა უბედური მარცა ცოცხლო დარადვარგა და იგი ქალი დაიკარგა ალვა მორჩის ხორგან დარგა. საგაერმან წავიდა ლომი მისცის ამჟებნელად, იგი ცაცახდა ინოეთს გახდა მთვარედ მანზაბდა, ორნივე გადაიკარგნეს მათი ღაფონო არცნელა და მეფემან ბრძანა ფიხმერთო რაც ეხსა მომიდებნელა. დეგაშმალქა მათისა უღონო ქმნილი ძებნისა, მათ შეიცვალა ინდოეთს ხმა წინძილისა ებმისა, ცოტა სახანცა გარეძლოდება სახმი მდინზნებისა და ასთვიცა მოკვდა შიქმნა ბოლოს ხრისა დათქებნისა. ბავაჯარმან ეს სიტკორთა საქმენი გააგვაგვარ, არმან დეგნი დაიბრუნა პიცხვა თალსა მოიხან, ბარეელსა გაისახმალეთ პაროლი გარსა და განარდის ხახთან ნაცუმალი ვარიად დაქოლი და